ახლა ვიმყოფებით ზუგდიდის რაიონ სოფელ ნარაზინში, ბატონ კოტე კალანდიას მოცვის ბაღში, რომელიც ჩემი მეთვალყურეობის ქვეშ არის მესამე წელია და წარმატებით მიმდინარეობს მოცვის პლანტაციის ბაღის ზრდა და მოცვის ფორმირება. ეს არის ჩემი ფართობი, სადღაც 4 ჰექტრამდე. დღეს სადაც ვდგევართ, ეს არის 4 წელი უსრულდება. წელს ამინდებმა ნიჩევ არ შეგიშალა ხელი, კი იყო ყინვები, მაგრამ როგორც ასეთი ჯიში, ლეგას არ ეტყობა. აგროს ფორსის გუნდთან ერთად ვაკვირდებით ბატონი კოტეს მოცვის ბაღიდან დაწყებული ჩემი მიერ აღებულ მოცვის პლანტაციებს და არის იდეალური შედეგი შარშანდელთან შედარებით. ვფიქრობ, რომ მოიარობა არის მეორე იმდენი და ნაყოფის კალიბრიც აქვს უკეთესი. დიდი მადლობა აგროფორსს. იქიდან გამომდინარე, რომ გამოგვიგზავნა ბიოპრეპარატი ფერტირეგ ექსტრა, რომლის შემადგენლობაში არის 45% ამინომჟავები, პლუს ჰუმინური და ფულვინური მჟავები და მჟავიანობას არეგულირებს 4.5-დან 5-5-მდე, რომელიც არის მოცვის ბაღისთვის იდეალური მონაცემები. პრეპარატი ფერტირე ექსტრა, ამას როგორც კი ვაკეთებ შესხურებას, ფესვებზე იქნება თუ ფოთლებზე იქნება, 3 დღეში შედეგს გვიძლევა. რაზედაც კომპანია აგროფორსის დიდი მადლობელი ვარ. ბატონი კოტე არის წარმატებული ფერმერი, რომელიც ატყვია მოცვს და ვარ კმაყოფილი ბატონი კოტეს მოცვის ბაღის მოვლით. მე პირადად რობერტთან ვმუშაობ, წამლებს ვიღებ რობერტიდან. მეც აგრონომი ვარ, მაგრამ როგორც ასეთი ამ სისტემის ფერმერი ის კაცია უეჭველი იცის მაღალ დონემდე. თავის დროზე წამლებს ვიღებ, თავის დროზე ვკეთებ რობერტის თანხმობით, რობერტის დაკვირვებით. ძირითადად აგროფორსის პრეპარატებს. მე კმაყოფილი ვარ. შედეგს თქვენც ხედავთ, მეც ვხედავ. მე მადლობის მეტი არაფერი არ მეტყვის. ყველას გისურვებთ, იხმაროთ პრეპარატი ზუგდიდის რაიონში ძალიან კარგად აეწყო ეს საქმე. წარმატებები, წარმატებები და წარმატებები. ჩვენი მაღაზია აგროერა მდებარეობს ქალაქ ზუგდიდში, ყოფილ ავტოსადგურთან, ცოტნე დადიანის 47 ნომერში.